არიან ექსპერტები სხვადასხვა ქვეყნიდან, არიან ასევე სხვადასხვა ქვეყნიდან ხელისუფლების წარმომადგენლები, არიან დიპლომატები, რომლებიც ესწრებიან ამ ღონისძიებას. და ვფიქრობ, ძალიან საინტერესო დისკუსიები შედგება სხვადასხვა თემაზე. ლაიტმოტივი, მთავარი თემა ამ ღონისძიებაზე არის მშვიდობა და მისი როლი სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაში. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, რაც არის საინტერესო, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყნისთვის, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ გასული წლების განმავლობაში მიუხედავად სერიოზული სირთულეებისა მოახერხეთ მშვიდობის შენარჩუნება და ამ მშვიდობის ფონზე შევძელით სწრაფი ეკონომიკური განვითარების უზრუნველყოფა. შესაბამისად, ჩვენი მაგალითიც იქნება, რა თქმა უნდა, საინტერესო სხვა ქვეყნების წარმომადგენლებისთვის. ყველა ამ თემაზე იქნება საუბარი ბუნებრივია დღევანდელ ფორუმზე. Madam Premier, პარლამენტის თავმჯდომარემ კიდევ ერთხელ დაწერა ბრიუსელიდან ჩარევებზე, კრიტიკაზე, რომელიც ისმის ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქიდან და შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ მათ უჭირთ საპასუხო კრიტიკის მოსმენა. Როგორი არის ხელისუფლების პოზიცია, როდესაც ბოლო პერიოდია ასე ხშირად ისმენთ კრიტიკას ბრიუსელში? თქვენ იცით, რომ ჩვენ მუდმივად ვითხოვთ კონსულტაციებს, დისკუსიებს ყველა თემასთან დაკავშირებით და ვითხოვთ იმას, რომ ფაქტებზე დაფუძნებით ვესაუბროთ ერთმანეთს. ამის სანაცვლოდ ხედავთ ხოლმე ხშირად საკმაოდ უხეშ განცხადებებს, ზოგად განცხადებებს, ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე, ყოველგვარი ფაქტების გარეშე. როდესაც ჩვენ გამოვთქვათ ხოლმე იგივე უკმაყოფილებას სხვადასხვა განცხადებასთან დაკავშირებით, ქმედებასთან დაკავშირებით, ჩვენ ყოველთვის ჩვენს განცხადებებს ვაფუძნებთ ხოლმე ფაქტებზე. და ეს არის ჯანსაღი მიდგომა, ეს არის მე ვფიქრობ ევროპული მიდგომა. სამწუხაროდ ამ ჩვენს ევროპულ მიდგომას ხშირად პასუხობენ ხოლმე საბჭოური მიდგომი. ჩვენ გვეგონა რომ 35 წლის წინ თავი დავახციეთ საბჭოურ მიდგომებს, თუმცა სამწუხაროდ ხედავთ რომ ეს მიდგომები არის კვლავაც ალაში და რაც ყველაზე შემაშფოთებელია, ხშირად ხედავთ ხოლმე ასეთ მიდგომებს დასავლეთის მიმართულებიდან. იმედია შეიძლება, ეს სჭირდება პირველ რიგში ევროპას, ეს სჭირდება ქართულ ევროპული ურთიერთობების გაჯანსაღებას. ჩვენ ამისათვის ვართ მხოლოდ და მხოლოდ მზად. ჩვენი მიზანი მოგახსენებათ რაც არის, ეს მიზანი არის ასახული საქართველოს კონსტიტუციაში. ჩვენი მიზანია 2030 წლისთვის ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, რაც სავსებით შესაძლებელია თუ იქნება უზრუნველყოფილი სამართლიანი მიდგომა 2030 წელს საქართველოს ყველაზე მეტად იქნება მზად ევროკავშირში გასაწევრიანებლად. თუ იქნება სამართლიანი მიდგომა, აუცილებლად მოხდება. იმედი გვაქვს, რომ გაჯანსაღდება მიდგომები ევროკავშირში, ასეთ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ გაჯანსაღდება ურთიერთობები ჩვენს ქვეყანასა და ევროკავშირს შორის. ევროპარლამენტის რეზოლუცია ახალი არჩევნებისგან ბატონო ირაკლი ამ რეზოლუციაში წერია, რომ თუ არ იქნება ახალი ევროპარლამენტის რეზოლუციები არის აბსოლუტურად უინტერესო. თუ კი რაიმე წააგავს საბჭოთა ინსტიტუტს, ეს არის სამწუხაროდ ევროპარლამენტი, რომელიც დღევანდელი მოცემულობით არაფრით განსხვავდება საბჭოთა უზენაესი საბჭოსგან. ხო მე მახსოვს 80-იან წლებში მათი პათოსი, განხილვების შინაარსი და უსამართლობის ხარისხი არაფრით განსხვავდება სამწუხაროდ დღევანდელი ევროპარლამენტი ამ ყველაფრისგან. იმედი მაქვს, რომ პირველ რიგში გაჯანსაღების პროცესის და ცვლილებები შეეხება ევროპარლამენტს. ძალიან სამწუხაროდ და შემაშფოთებელია, ტრაგიკულია ის მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ ვაგვირდებით ევროპარლამენტში. ბატონო ირაკლი ახალი არჩევნების გარეშე განვითარება ევროკავშირის როგორც წარმოგიდგენიათ ევროპელი მეგობრების გარეშე, რომ ახალი არჩევნები არ იქნება, სანქციების პოლიტიკა გაგრძელდება, არაღიარების პოლიტიკა გაგრძელდება. ამ სიტუაციაში როგორ უნდა განავთვალოთ ქვეყანა, რა ხედვა გაქვს? არავითარი კრიზისი არ არსებობს, კრიზისი არის მხოლოდ ოპოზიციაში. არავითარი კრიზისი არ არსებობს, ოპოზიციაში არის უმძიმესი მდგომარეობა, ტრაგიკული მდგომარეობა. ეს არის თუ რაიმე შეიძლება ეწოდოს კრიზისი. ადვილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში უნდა მოეწოდოს მონაწილეობის მისაღებად ოპოზიციური სპექტრი. ამ მოწოდებამ გამოიწვია თუ არა კიდევ უფრო მეტი დაბინებულება თქვენს ოპონენტებში? თავისთავად ეს მოწოდებაც საინტერესოა, გარედან კარნახობენ ოპოზიციას იმას თუ რა უნდა გააკეთონ. თვითონ ვერ იღებენ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებებს და გარედან კარნახობენ ამ ყველაფერს. და მე ამასაც ვფიქრობ, რომ მიუხედავად ძალიან ხმამაღალი განცხადებებისა, რასაც აკეთებენ მაგალითად ნაცმოძრაობის წარმომადგენლები, ასევე ახალი წარმომადგენლები, მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში მათ შეუძლიათ ამ ყველაფერსაც გადაუსვან ხაზი. დღეს ისინი ასე ვთქვათ, ბრჭყალებში აბულინგებენ სხვა პარტიების, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს იმისათვის, რომ მათ სურთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა,
როდესაც ისინი მიიღებენ გარედან ინსტრუქციას და მე მგონია რომ ისინი საკუთარ გადაწყვეტილებასაც შეიცვლიან მიუხედავად იმისა რომ მათთვის ეს იქნება რა თქმა უნდა უკიდურესად დამამცირებელი ხო ადრე სხვა საბულინგებდი ეხლა შენ თვითონ იღებ არჩევნებში მონაწილეობას რა თქმა უნდა ეს იქნება მათი დამცირება მაგრამ ისინი ნებისმიერ დამცირებაზე მოაწერენ ხელს ხო რაც წარსულშიც არაერთხელ გავუკეთებთ გენპროკურორს რაც შეეხება გენპროკურორის დასახელება არის საპროკურორო საბჭოს უფლებამოსილება და შემდეგ გენპროკურორის არჩევა არის პარლამენტის უფლებამოსილება აქედან გამომდინარე ჯერ დაველოდოთ საპროკურორო საბჭოს შემდეგ პარლამენტს და როდესაც ეს ორი ორგანო მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას მერე გაქცევთ დაკითხვაზე თქვენ არის სუბიექტური ამბავი შეგიძლიათ დაიჯეროთ შეგიძლიათ არა შვედეთის საბჭოს განცხადებას ეხმაურება შალვა პაპუაშვილი სადაც ისინი ამბობენ რომ ექსტრემიზმის დახალისება შეუძლია დაფინანსებით ნამდვილად არ ხდება ამას ამბობს შვედეთის საბჭო რომ ექსტრემიზმის დაფინანსება შვედეთიდან არ ხდება თუმცა საპასუხო შალვა პაპუაშვილმა გამოაქვეყნა ვიდეო შვედეთის ხელისუფლების წარმომადგენელი სადაც ამბობს რომ პროტესტი უნდა გაგრძელდეს ახალგაზრდები უნდა ჩაერთონ პროტესტში პარალელს ავებს ასევე მაიდნის რევოლუციასთან და ასე შემდეგ რას გეუბნებათ ძველი ვიდეო და უკვე ახალი განცხადება საბჭოს ერთი ეს ვიდეო არის რა თქმა უნდა უტყუარი მტკიცებულება ხო პირდაპირ ხალხი სცენაზე იყო ასული პირდაპირ მოწოდებებს აკეთებდნენ მაიდანზე მითითებებს აკეთებდნენ ეს არის ფაქტები ხო ამიტომ ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე ნახეთ ევროპელებთან ამბობთ რას რა ჩვენ გვაქვს ფაქტები მოით ამას დაუპირისპირეთ ფაქტები ან ტყუილები კი არა ზოგადი განცხადებები კი არა ფაქტს დაუპირისპირეთ ფაქტი როდესაც ჩვენ გეუბნებით რომ თქვენ ახალისებთ ექსტრემიზმს ამას გიმტკიცებთ ფაქტებით ვიდეოებით თქვენი დაფინანსების პრაქტიკით ხო პირდაპირ ფაქტები გვაქვს როგორ აფინანსებენ ეს ადამიანები ექსტრემიზმს ჩვენს ქვეყანაში ხო ფაქტებით გელაპარაკებით და იქიდან მოდის ზოგადი ფრაზები უფრო ხშირად მოდის ასევე ტყუილებიც ეს სამწუხაროა ხო ფაქტს მოდით დაუპირისპირეთ ფაქტი ეს ხო იქნება ევროპული მიდგომა მაგრამ ევროპული მიდგომის მაგალითად პასუხობენ საბჭოური მიდგომით საბჭოური მიდგომა არის ტყუილი ზოგადი საუბრები ეს არის ძალიან სამწუხარო და ბატონ პრემიერო გუშინ ბრიტანეთის საელჩოში იყო ოპოზიცია იმყოფებოდა გუშინ ბრიტანეთის საელჩოში მათი ნაწილი ამტკიცებს რომ ეს იყო ერთ-ერთი დიპლომატის გაცილება თუ მართლაც ასეთი ღონისძიება იყო უნდა ყოფილიყვნენ თუ არა თქვა ხელისუფლების წარმომადგენლებიც ან რამ ვერსია გაქვთ რატომ შეიძლება ყოფილიყო ოპოზიცია ბრიტანეთის საელჩოში შეკრებილი ზოგადად მიდგომა უკვე თქვი რაც არის ჩვენი ოპოზიციის ისინი დადიან ინსტრუქციების მისაღებად ხო საკუთარი აზრიც არ აქვს პირდაპირ არის ჩვეულებრივი აგენტურა დადიან სხვადასხვა უცხოურ ოფისში ინსტრუქციების მისაღებად დავალებების მისაღებად და მერე ასრულებენ ამ დავალებებს თუმცა კარგი ის არის რომ ამ დავალებების შედეგად საბოლოო ჯამში ნადგურდება ისევ ოპოზიცია ხო გარედან რთულია პულსზე ასე ვთქვათ ხელის დაჭერა და პულსის შეგრძნების ქონა აქედან გამომდინარე გარედან ისინი იღებენ ხოლმე ისე დავალებებს რომელიც ისევ და ისევ ოპოზიციის განადგურებას იწვევს იარონ ასეთ თათბირებზე მიიღონ ინსტრუქციები დავალებები სადამდეც მიიყვანა ოპოზიცია ამ ყველაფერმა უკვე ნახეთ სადამდეც მიიყვას მომავალში ამასაც ნახავთ აზრების ოპტიმიზაცია და ასეთად ფასდება ცვლილებები მაუწყებელი შესაძლებლობაში რომ გამოყენებას უკვე შეუდექით ქართული ოცნება თქვენ ამ საქმეში პირადად ხართ როგორც აღნიშნეთ ჩართული და ითხოვთ რომ კონკრეტული მედია საშუალებების წარმომადგენლებმა აღარ დაუყენონ კონკრეტული სიტყვები არ დაიზარეთ და ჩამოწერეთ კიდეც ეს სიტყვები და ფრაზები რას გვეტყვით ამის შესახებ ნუ ჯერთი ცენზურა არაფერ შუაშია რეალურად არის სტანდარტები დადგენილი უკვე მრავალი წელია ჩვენს კანონმდებლობაში უბრალოდ არსებობდა ამის ახსულების მექანიზმი ხო ის რომ საინფორმაციო გამოშვება უნდა იყოს ობიექტური და ნეიტრალური ეს არის საერთაშორისო მედია სტანდარტი ხო რა შუაში აქვს ცენზურა ეს სტანდარტები საქართველოში მოქმედებდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მრავალი წლის განმავლობაში უბრალოდ არ იყო გათვალისწინებული ახსულების მექანიზმი რამდენიმე თვის წინ პარლამენტმა გაწერა ახსულების მექანიზმები და ამის საფუძველზე განხორციელდა მიმართვა შესაბამისი ორგანოსადმი ხო რა შუაში აქვს ცენზურა ობიექტურობის სტანდარტების ობიექტურობის ობიექტურობის სტანდარტების დაცვა ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეფასდება ცენზურად პირიქით იმისათვის რომ სწორი კულტურა ჩამოყალიბდეს მედიაში საჭიროა დაცული იყოს ობიექტური სტანდარტები ხო კულტურის
უზრუნველყოფა არ არის ცენზურა. თქვენთვის შეიძლება ეს იყოს ცენზურა, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ყველამ უნდა იზრუნოს ჩვენ საზოგადოებაში კულტურის ჩამოყალიბებაზე, შესაბამისი მიმართულებით და კონკრეტულად ქართულ მედიაში სწორი კულტურის ჩამოყალიბებაზე. მაგრამ რეალურად ჩვენ უნდა გადაწყვეტოთ რა სიტყვებს ვერ გამოვიყენებთ ეთერში. ბალანსი როგორ უნდა დავუშვათ? ორივე ყველა მიმართულებით. ნახეთ, ეს კანონი თანაბრად ეხება ყველა მედია საშუალებას, ხო? ნიშნულობა არ აქვს, რომელი ტელევიზია რა ტერმინებს იყენებს, ხო? მაგალითად, თუ ერთი მიმართულებით გამოიყენება კონკრეტული ტერმინები, მეორე მხარესაც გამოიყენება კონკრეტული ტერმინები, ხო? საინფორმაციო გამოშვებებზეა საუბარი. საინფორმაციო გამოშვებაში თუ გაინტერესებთ ამ კითხვაზე პასუხი, თუ გამოიყენება მაგალითად ასეთი ტერმინები, როგორიც არის მაგალითად რადიკალური ოპოზიცია, ამ ახალი კანონის მიხედვით ეს ტერმინიც არ უნდა იყოს გამოყენებული. ჩვენ სადაც გვაინტერესებდა, იქ გავაკეთეთ მიმართვა და თუ ვინმე საინტერესებს არა, თუ ვინმეს არა, ჩვენ სადაც გქონდა სუბიექტური, რა თქმა უნდა, როცა პარტია მიმართავს ვინმეს, მას სუბიექტური ინტერესი ამოძრავებს ბუნებრივია. როდესაც პარტია მიმართავს, პარტიას ამოძრავებს სუბიექტური ინტერესები. არის სხვა პარტიები, მათაც შეუძლიათ მიმართონ და ეს რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს კულტურის ჩამოყალიბებას. ნაცვლად იმისა, რომ კონკრეტულმა ოპოზიციურმა პარტიებმა ისაუბრონ ცენზურაზე, რაც ტყუილია, ხო, ჩვეულებრივი ტყუილია. ნაცვლად ამისა, მათ ასევე უნდა შეიტანონ წვლილი შესაბამისი კულტურის განვითარებაში. შესაბამისად, თუ მათ მიაჩნიათ, რომ კონკრეტული ტელევიზიები საკუთარი გამონათქვამებით არ ღვევენ ობიექტურობის სტანდარტებს, მათაც უნდა მიმართონ შესაბამისი ორგანიზაცია. ჩვენი ვალდებულება არ არის, ჩვენი საქმეა სადმეულად სადარმეულად თუ გადავწყვეტ ოვალთ, თუ არ გადავწყვეტ არ. არა, ამ შემთხვევაში მაგრამ მედიის მხრიდან სტუმრობაზე როცა არის საუბარი, თუ მოწვევა იქნება ტელევიზიის მხრიდან, ამ შემთხვევაში ტელევიზია თავისი მხრიდან არ დაარღვევს ბალანსს. აქ მარტივად არის ანე საქმე. ამიტომ სანერვულად ბატონო არც მე შემიძლია ხვალ რა ვიცი რომელიმე პარტიის ოფისშიც მივიდე, ესე შემიძლია გავაკეთო, როცა გადავწყვეტ ამას გავაკეთო. შეიძლება ბატონო ირაკლი, ერთი იყო გაბიტაშვილი, თავისით წავიდა თუ არა, ამაზე არის ჯერ კიდევ კითხვები. კიდევ გეგმავთ საკადრო ცვლილებებს თუ დასრულებულია ეს ცვლილებები? მაგალითად კახა კალაძე ისევ იქნება მერი თუ იგეგმება რომ ისიც აღარ ვიხილოთ დედაქალაქის მერის პოზიციაზე. პირველ რიგში აჩხვა კონკრეტულ გვარებს. გიორგი გაბიტაშვილი არის ღირსეული კაცი და სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ის დაიკავებს ძალიან მაღალ თანამდებობას პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ, ის გახდება ქვეყნის გენერალური აუდიტორი, ეს ერთი. აჩხება კახა კალაძეს ამასთან დაკავშირებით მე ჩემი პოზიცია არაერთგზის დავაფიქსირე, ჩემი აზრით ის არის უალტერნატივო თბილისის მერის პოზიციაზე. ეს არის ჩემი ძალიან მკაფიო აზრი. აჩხება სხვა ცვლილებებს, რა თქმა უნდა, ზოგადად ვერაფერს გამოვიწყოთ, ასევე მე ზოგადად შემიძლია გითხრათ ერთი რამ. თქვენ ხედავთ, რომ ყველა ცვლილება წაადგა სწორი მიმართულებით შესაბამისი დარგების განვითარებას. ამის მაგალითად ვისაუბრე გუშინ, როდესაც საზოგადოებას წარუდგინა მონაცემები რკინიგზასთან და ენერგეტიკასთან დაკავშირებით, ხო? იმის გამო რომ განხორციელდა ცვლილებები, ჩვენ მარტო რკინიგზაში და ენერგეტიკის სახელმწიფო საწარმოებში შევძელით 52.9 მილიონი ლარის დაზოგვა. ეს არის მინიმალური მაჩვენებელი, ხო, ცვლილებების შედეგად. ცვლილებები არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაც იყო ცუდი და ვიღაცა არის კარგი, ხო, ამას არ ნიშნავს. განახლება ჭირდება ყოველთვის ბუნებრივია ნებისმიერ სისტემას და ჩვენ ზრუნავთ განახლებას იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში არ არის რეალურად ოპოზიცია, ხო? ანუ ოპოზიცია უნდა ასრულებდეს სინამდვილეში იმ როლს, რასაც ქვია ხელისუფლების ფორმაში ყოფნა. ოპოზიცია ქვეყანაში არ არის, ასე დროს ჩვენ იძულებული ვართ, რომ საკუთარი თავი თვითონ ამყოფოთ ფორმაში, ამიტომ ზრუნავთ მუდმივად სიახლეზე, განახლებაზე, ახალ სისხლზე და ამან მოიტანა უკვე კონკრეტული შედეგები. ხო, კიდევ ერთხელ გუშინ ამ მაგალითზე ვისაუბრე, 52.9 მილიონი ლარი მინიმუმ დაიზოგა მარტო ენერგეტიკის სექტორში და რკინიგზის სფეროში. ისთვისაც რა თქმა უნდა, მე ფიქრობ, რაც შეეხება ოპტიმიზაციას, მე ფიქრობ, რომ როდესაც პროცესები გაგრძელდება, მე მგონია, რომ ჩვენ მთლიანობაში, არა მარტო სახელმწიფო საწარმოებებში, მთლიანად შევძლებთ 100 მილიონს გადავსდეთ
ოპტიმიზაციის ნაწილში, რაც ბუნებრივია მოხმარდება თავიდან ბოლომდე ეკონომიკურ რამდენი ადამიანის გათავისუფლებას ნიშნავს ბატონო ირაკლი ეკონომიკის ოპტიმიზაციაზე რომ საუბრობთ რამდენი ადამიანის გათავისუფლებას ნიშნავს საწარმოებიდან კალაძის მერობაზე თქვით რომ არა მაგაზე არ მეთქოს მე სხვა საკადრო ცვლილებებს ვთქვი რაც შეეხება კახა კალაძის პირიქით თქვი რომ ჩემი აზრით აბსოლუტურად ალტერნატივაა კახა კალაძის კანდიდატურა ბატონო ირაკლი იმიტომ რომ მან რამდენიმე დღის წინ ახალი კომპანია დააფუძნა ასევე ვიცით რომ გუნდოვანი განცხადება ქონდა გუშინზე და რას უკავშირებთ ამას ყველა ხედავს როგორია ტენდენცია მე შეგახსენებთ რომ ნაცმოძრაობის ექსპერტები გამოდიოდნენ წლის დასაწყისში გასული წლის ბოლოს და წინასწარმეტყველებდნენ რას რომ ლარის კურსი დღეს უკვე უნდა ყოფილიყო 3.1-ზე მეტი და ლარის კურსი დღეს ხედავთ რომ არის ძალიან სტაბილური და უფრო მეტიც ეროვნული ბანკი ახერხებს რეზერვების სწრაფად შევსებას გასული თვეების განმავლობაში, ანუ პირველი ეს პროგნოზი ჩავარდა. ისინი აცხადებდნენ, რომ გვექნებოდა მინუსი ეკონომიკური ზრდის კუთხით და ჩვენ 4 თვის განმავლობაში გვაქვს 8.8% ეკონომიკური ზრდა და ამის შედეგი ბუნებრივია ის, რომ საავადმყოფო ფონდმა გაზარდა საკუთარი პროგნოზი 6%-დან 7.2%-მდე. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ 7.2%-ზე მაღალიც გვექნება საბოლოო ჯამში წლის ბოლოს ეკონომიკური ზრდა. ისინი წინასწარმეტყველებდნენ მაღალ ინფლაციას და ინფლაცია არის ასე ვთქვათ 3%-იანი ზღვრის მიმდებარედ შესაბამისად ყველაფერი არის აბსოლუტურად მყარად და ქვეყანა ვითარდება ეკონომიკური თვალსაზრისით სწორად გვაქვს ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი ხარისხი გვაქვს ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი და გვაქვს სტაბილური ლარის კურსი ივსება სავალუტო რეზერვები ეს არის დღევანდელი მდგომარეობა რა თქმა უნდა ამას უკავშირდება პროგნოზის გაუმჯობესება ასევე სავალუტო ფონდის და სხვა საქმეების მეგონია რომ სასწრაფოდ უნდა გამოქვეყნდეს, რა ვიცი მე ჩემილია დავინტერესდე, გავისაუბრო შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელს, მე ვფიქრობ რომ ეს დეკლარაციები სასწრაფოდ უნდა გამოქვეყნდეს. კალაძეზე ჩაგეკითხებით ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება ისე მისი განცხადება გუშინ წასვლა არ წასვლაზე იყო ძალიან გუნდოვანი. ასევე 2 დღის წინ მან დააფუძნა კომპანია კალა კაპიტალი თბილისი, ბიზნესში მიდის დედაქალაქის მერი, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ ალტერნატივო კანდიდატია, მაგრამ მისი განცხადებები და ნაბიჯები ცოტა სხვა განცდას აჩვენს ექსპერტებშიც და მე შემიძლია გითხრათ რომ რა ვიცი 100% არ ვიცი 99.9 და ასე შემდეგ იმის იქით კიდე არამთელი პროცენტით ეს ადამიანი იქნება ჩვენი მერობის კანდიდატი გუნდში არის ეს სულისკვეთება მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებ ჩემი პირადი დამოკიდებულება რომ ეს არის აბსოლუტურად ალტერნატივო თბილისის მერის პოზიციაზე და დანარჩენი როგორ გითხრათ ვაგონების დაგეგმვა დასრულდა ბატონო ირაკლი რატომ არ დასრულდა პროცესი ეჭვები ისმის რომ რაღაცა კორუფციული ინტერესებით გადაწყდება ამ ტენდერის ბედი იმიტომ რომ 100-ზე მეტი დღეა დასრულებულია წინადადებების მიღება მაგრამ შედეგი არ ჩანს არა და თავად ამბობდით რომ თბილისის მეტროსთვის ვაგონების ტენდერზე გესაუბრებით თავად ამბობდით რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დროულად ამ ვაგონების შეძენა მაშინ რატომ იწელება ეს ხომ არ უკავშირდება მათ შორის გასაჩივრებას იმიტომ რომ როგორც ყოველდღიურად არის გასაჩივრება არის სტანდარტული პროცედურები და ამაზე შესაბამისი უწყებები არიან პასუხისმგებელი ამაზე მე ვერ გაგცნობ პასუხს მადლობა